სიკვდილის წინ თვალებში მიყულა. მები და ასეთი სასწაულები არ მინახია. დე, გუჯაბი ძიას და მამშვი. ისე რა გუჯაბი ძია? ერთი გამაგებინე მაგას საფლიუსვია? ეხო წები გამიშვი. რა დაგიშავე გუჯაბი ძიო გამაგებინე? წადი, წადი და ირაკლი თუ მანდარის დაუძახე წამალი აქვს დასალე. აი დაუძახე.
შემოდი, შემოდი. გამარჯობა, არ გუზავის. მოდი, ბეკა, მოდი, მომენტები გორზე. გამარჯობა. ვინ თემური? ხო. კარგი, ანებეთ, აქ ყველა ადამიანი სხვადასხვანაირია, ზოგი ისეთია, ზოგი ასეთი. ესე, რა დაგიშავა თემური? არაფერი არ დაუშავია, მაგრამ ესე რა აქვს მაგას მოსაწონი? ერგუჟავეზი, აქი რაკლი არ იყო? კი, იყო, ხუთი წავიდა. და სახში არ მოსულა? ა, მე აქინა ამგზეთ მოვედი და ალბათ ის უკვე და. გავს, გავს, გუნიანია, შეგახას მოდი. ისა ხამხამული გნების ყმული არ გესმის? როგორ არ მესმის? ისეთი ხმა გული მისკდება. ისე მართლა, უშიც სიალაბიცოლას ხმა შეუჯამია. მართლა? და დაეციან რომ გული მასაჯამა. როგორ არიციან? სიალაბიცოლას უნახავს თვითონ, როგორ დაესამ გელით ხმოს თავს. აი კიდევ ერთი მიზეზი იმისთვის რომ გელი გავანადგუროთ. არ გახსოვს შაშაძე იმგებლა რომ მიგმინა მის ნაოპერაციების შრამი ერთხელ გამჩნევია. ეს შეიძლება ას გამახსოვროს იმ დროს პატარა იყავ. ელქუჩაბიძიო. რა საბირი? რა საბირდა? როგორც კი ეს ვები გადაიღებს სანადიროცა. ხო მართალი ხარ. მივდივარ და წინ ვერავინ დამგია. როცა მგელის მოილი მესმის ასე მგონია ვიღაცა თეულში მიწვის. ჯავიძი მე წავიყვა? რა, ბეკა გაგიჟდი? საღამოდ ბართანეთან გელზე სანდიჭოს დასვლა? ეს არ მოვდა სხვა ყველაფერი. სხვა დროს რამე მითხოვნია ელგუჯავიძია. რომ წაგიყვანონ და რამე მოგივიდე საკუთართას ვერასოდ ვაპატიებ. ისე რატომა შეძმა ზარაძოს გასჩენია სანადირო წარსვლის სურვილი? ა, მაგას არ აინტერესებს ნადირობა. წამიყვანე ელგუჯავიძე ეხვეწები. ზადე ბეკა საფეხურს მომიტანე. ზადე ხო შენ გაიქეცი სახში. დედაშეს უთხარი. თუ გიგიცხა მაშინ მე წაგებმა. კარგი. მე და შენერი მოვყავს ელგუჯავიძე. Thank you.
Бека, ძალიან ხო დაწყანე ნოგეშინია. ბერგუშია, სამი წაცა არ მინდა. დედიკო დასწყვიანებულია. ბეკა, დასწნადი. მალე მოვლენ და დაგიყვანე ნოგეშინი. საწამიყვანენ, მითხარი ყველაფერი. ბიგაგა და ეს ყველაფერი. ვინდა ჩემური დღეს აქ რომ იყო მათ. ჩვენ პატარა ხალხო, ვიცი ამას არ უნდა გეუბნებოდე, მაგრამ ჩემი სიკვდილის მერე ამას არ ამინდოდი. ჩემი ძმაცა და არი. შენი ძმას მამ წაიყვანა ბეკ და დედაშვილის მან მოკლა. არი, ირაკლის არანუ წაიყვანა ამ დედაჭები რა მოკლა. ბეკა, მე შენთვის წერილი დავწერე. სადაც სიმართლე წერია. წეფის რომ სანამ მოსწას და შეასრულებ წელს არ გახსნა. ყველა ფერწა ვარ. არ მინდა რომ ბაშმა შურის ძიებაზე ფიქრო. ბეკა, კარებზე რომ კიდია. ისტორი შენ ყოველთვის მოგცანდა. დღეიდან შენი იყოს. ასე რატომ მელაბორაგები ელგუჯამიზია? იმიტომ რომ მე ვკვდები. მაგრამ დამბედი რომ იმ გელს შენ მაინც მოკლავ. ელგუჯამიზი არ მოკლები, მაგრამ მე მთხოვ და აუცილებლად შეგესრულე. ბეკა, ტელეფონი მომაწონ. ალო. დათო, შენ ახარ? ხო, ელგუჯა, მე ვარ, რაშია საქმე? დათო, ზმურა, ჩემთან გამოდი და მე აგისნე ყველაფერს. დაგჭირ, ელგუჯა, რა მოგივიდა? ბეკა, დათო ჩემი ბიძაშვილი. ის მომდა დაგებას. ხედა მასთან ისხოლებ. დედიკოს მარტო ყوار დავტოვე. სანამ აქ მოხვიდოდი, ესაფლავე მორმანის დავაბარე საქმე. ამაზე ნიჟარდი.
მოვიდა ის კაცი. ეს რა მოგები დაგუჯა? ბექა გარე დაგულობდი. დათო, სახში რა წახვალ დამილიკე. ძალიან ხო არაფერი უთხრა. აი, ელგუჯა, რა სქონია რა სამბო? ელგუჯა ბიძი, შენ რო გინდოდა, კარგი ამედი გამოვიდა. წადი ბექა, უკვე რაღაც დროსა. ერთოს დამელები, ეგუჯები ძიან, თობი მაჩუკა და უნდა წამოვიღო. მედი, გელოდო. სახში გავივლი, მოდი ტანსაცმელს ავიღე. ტანსაცმელს ახალს მიიღდი, არ არის საჭირო. შვიდობით ბექა. ბექა, სახლში პატარა გოგო მყავს, ნინოქია. ერთად გაიზრდებით.
შეგაეს ნინოა. მე ბექამქვია. ალო. ელგუნჯა როგორ ხარ? რა? მეზობელი? თქვენ რატომ გაქვთ მაგის ტელეფონი? ელგუნჯა როგორ არის? რა? ადაი მას ელგუჯა ვიცი. არა, არა, არაფერი, არაფერი. Узнал задать. Пека, мы гонам хмит гамолобаши шенстарт боло мойгебуда. Маграм, рогорчанс, старет чевски. Хонино. Чем старт сара, маграм. Албат ме мале момехеба боло. Мабате и маграм, шен гони шашли леха. Хонино. შეშლილი ვარ იმდენად რამდენადაც საკუთარ თავს არ ვეკუთვნი. იმდენად ვარ შეშლილი, რომ ადამიანის მოკვლა მინდა. ბეკა, ცხოვრებაში პირველად მე შენი მეშინია. ალბათ ოდესმე საკუთარი თავის შენვე შეგეშინდება. მართლა დღეს ლაშემ დაგირიგა. Ты слышишь, Америка, да? Окей. Здорово, Лаша, слышишь, Америка, да? Папа, Петя, Америка. Ты сейчас дура сам завидишь, но гарит уже не вихера. Ау, вы что, сейчас хохарит, ты да? Сейчас макастан ты со столь лехал, я разган цопа макуда арцидро. Кай, кай, гаман, ведь, гарит. არ გერს ნუ გახურ ნუ კლაცებ წნევიანები ვერივით. მორჩი ხა ძმურად რა. არა ლაშა არა არ მიცნობე ხომ მე არ მაგ იმის განწობა რომ ვიღაცა შენს ძმაკაცებთან ვიარო. ვინ გიგა შეჩემ. არა არა ლაშა. არა. ე ბიჭა გისროდა მიტოხო წამოსა თუ რომ არ გისროდი არ შეგეხოცებოდი. კარგა ხანია ლაშა. ჩემთვის სიურპრიზებმა მომხიბლელობა დაგარიგეს. და არც ისეთი მიამიტივა რომ წუთიერმას დიამონებამ დამავიწყოს ჯოჯოხეთური წარსული. ახლა მორჩი პლუს როსას მოვდივარ და დავხტი. ხო, კარგი, კარგი მოვდივარ. თუმცა იცოდე რომ გართობა ჩემთვის მარტოობა უფრო ვიდრე ამ გასლავულ საზოგადოებასთან ურთიერთობა. კაი დავაი. შეძლო უნდა ისქო, რატომ აგიწქებ მაგას? ისე უბრალოდ რამდენი ხანი არ შემოულია და გამიგვირდა. არაფერი არ გიწყობ შენთვის.
წადი, წადი ახლა. დასასვლელი გამომიტანე, მე დალაშა გასართობა მივიდივარ. რა იყო გოგოებო, პაემანი დაგინიშნეს? პაემანი არა. ისე ეს მე მოედი. შენ ამბოლო დროს სადა ვერ ახლა? შემოდი. არო, ავე. და. აო. და გაჩიქი. როდის მომეხსნება სიმართლის თქმის კომპლექსი? ვინ არა შეგიგა? ჩემ მეგობარი. მოიდა პონჩი მინდი. სანდებოდ ბავარი. ხარჯი არ მიიღო რა? რა რა, როგორ? რა რა, რა რა. დოკტორი მოხდა რომ შემოგვიარე. ხომ და გამეხალე შემენ გულშაო გლიადამი. აბა ბიჭო, აბა, შენი ფსიქოლოგიური სტანსები ვარ და გავიფართებოდი მე ხოიცი ჩანტრიქჭებში. სად, სად, თუ საქმე? გავოვიდა. არის ისე, მაგიტეს ვერა ამატორს. ისე, ეს გავიპარსა და გამო. ბიჭო, ლაშე, გიგა თუ ინა შორს ხოროს. მაგან და ხოთ აწუჩი ჩავა. ხო. ოიც ახოწუში გამო. დავე. როგორ შეიძლება გამოვიდა? ვაფშე იცოდა რომ მოდიოდით? კი ბიჭო, თვითონ დავერიკა. აშკარად. ე ბიჭო, მაგაცია შენი შეახე, კარი, ხობელოდება. შეჩემო. راس ფიგურებს შეჩემო, მოდი კაცი იბრიდება რაჯანდაბიდან გამოიყარა დავგმარავიდან. რომელი დაკმარ მევლახე? აუ ჩემი. აუ კაროჩე იბრიდება ეს თოშა, ხელი ბიჭო რამე. ოი საბჭო ერთ კინოში ნახე ერთი მომენტი. რა იყო მე რახნეს? კაროჩე როჟას მაიკა გაახიეს და შიგურში ჩაატეს. შე დებილი ხო არა ხარ შეჩემო რა მაიკა კაცი სიდა ზიბრიდება გინდა ჩვენ დაბრიდეოთ. ბიჭო კინოში გამოგეთა იმის მერის კაცი და შენ ამბი უკეთეს იდეა გა? აუ ჩემი. მოიდა ნოიდა ნებსი მონახეს თან მაიკა ზიბრიდება ერთ ჩემისა წადი.
აუ ჩემი რა შეიძლება მოიყვანო დაწყებლები ვარ რა შენი დედა შევეცინე ბიჭო მაიკა უნდა გავხადოთ ამას და ატრია ბიჭო დასუკულე გულში უნდა მოხდეს შიგნით შეჩერდა უკაცოდია შეძოთო და მომეც იახით მერე ბრიდაკ ჩემის ახლა ეს გამაკლდა კარგი ვიჯო დაწყალი გოჩას დაურეკავ ვინ ჩემ ფეხებია გოჩა ბიძა დარეკე აუ ახლა ეს არის ჯერ აი აბა ჩვენ წავა გოშას დაურეკე და რაღაცა დაველოდოთ მე გამჩერებელი არა ვარ და შეგდო თუ გინდა წის თავამდე დარჩენ ხარ მარი ჰობეკა არაკი გააქვს მე ორი ბოთი გამომიტანე რამდენი გინდა ხუთი აა ერთე მართა ამას დინარზე მიდივართ აიყო შეჩება რამდენ უნდა დალიო სვამ ბიჭო სვამ იმიტომ რომ გავექცე ამ ცხოვრებას თუნდაც წამიერად
ამ ცხოვრების დედა მომთხან. ბიჭო, არა ღიერა საქმე გვა გასაკეთებელი. არა. საქმე გიერა. კაროჩე. ეს ქვეყანა არაფერია თორდა ბრძოლა. და მეც ბრძოლობ რა. მეყური. ვერცნობ შენ ჩემო, ხო? მე კი კარგი ხანია ჩემ თავს ვიცნობ. მაგრამ ვიცნობ. ხოდა მე ვიცი რომ მე რაც უნდა გავაკეთო. მე ხა შეიძლება მწვალი ვარ, მაგრამ ცხოვრების მიზანი ჩემი ერთადერთია. მე ჩემი ძმა მომსტაცეს. დედა მომიკლეს. мама მომიკლეს. ანუ რა არის ჩემი ცხოვრება რა? შორი უნდა ვიწიო რა. და ისევ არაკი და ისევ ალკოჰოლი რო ისე ამ რეალობას მოვწყდე. ბიჭო მე მესმე შენი მაგრამ არაკი და თუ დალი. ну мом кითხავ აზრებს თვალი ვარ და თვალზე კი არა ადერა წამოწავიდი სახში საწამესლებაში ან საწავიდი ან სადუნა წავიდი გასაკეთე ბიჭო ბიჭო შენ აზრზე თუ ხარ ბიჭო? ვაფშე თავი დამნევი დას. დედა ჩემთან ვიდიო. ჩემი ძმასთან ვიდიო. ბიჭო შენ იმ ადამიანზე შური უნდა გეძია და ლაჩროთ კი არ უნდა გაიქცე ამ ცხოვრებას. მართალი ხარ? ვახ ჩემი აგაულია.
ამირან. ხო ის ბიჭი რაღაც დღეს ვერ ვარ ფორმაში და ხვალ უეჭველი მოვარ. აჭირდა ხა. წავო წავიდეთ. ალო. გელო ამირანიო. შერო დავდედის გელი ცოტახნი წინ ძაზე გადამეღო. გამოდ. თუმცა შენ გამოსასვლე რაგი. მაინც აქ. როგორ დამთრალა? ნინო, გავიყვანე და დავა. ნინო. ასე მიზღიმში არ დამთრალა. უი, ლაშა. სანადიროს მომდი. რა გჭირთ თქვენ სულ სანადიროს რომ დადიხართ? ბექას მოყევი ისე ინგლისურ სანადიროთ. აჰა. დარჩიან სამო ჩვენთან, დაღლილი იქნება. არა, არა, უნდა წავიდე. ალიათ რა. სადი როგორ მე არ შეჯამ. შემოდი. ბადებით ყავა მოგიდან, ჯამი მოგიყვა. აბლანია ბადე. თავი კიდე ქრევა. საშენ, სამარგონი თქვი ხოცე. აო. მოიცეს ის ნაიც. ბადებით. დინო. მე მინდა შემოდიში მოგიხადო. აბატე იმ შენი ცხოვრებისთვის რომელიც ცხოვრებას მე შეგიქმნი. მაგრამ შენ ყველაზე კარგად იცი რატო არ ეგეთი. ჩემი ცხოვრება ერთი დიდი ჯეჟორითია. მაგრამ შენ ისიც იცი რომ ცხოვრებაში შენზე უკეთესი არ ამიხოს. და ძალიან მთხმაბატე ის უხეშობა. რომ დაიმაბატე ყველაფერი რაც მე შენთვის უნდა გამეკეთებინა. კარგი ბიკა, ნუგონია შენს გამოსხლებს გაღება მიწეს. ვიცი ნინო, ვიცი რომ არ შენს გამოსხლებს გაღება არ გიწევს, მაგრამ სამწუხარო რომ შენ კიდე ბევრი ნერვიულობის გადატანა მოგწევს შემდგომ. რას გულისხმო? იმას გულისხმობ რომ ჩემ გულში ჯერ კიდევ არ ჩამკრავა შურისძიების ცეცხლი. იმას გულისხმობ რომ ჩემი ძმა მოტაცებული არ ვიცი სადარი და დედა ჩემი მკვდარია და მას მიწას ჭამს. გონი მაქვს მიზეზი რომ იყო ეგეთი. ბექა შურიძიება მომაკვდებელი ცოდვა და ეს არაერთხელ მითქომ შენთვის. ეხ ნინო. ჩემთვის მომაკვდებელი ის ბოგმა უფრო რომელიც ამდენი ხანია გულს მიხვნის ვიდრე შენი რელიგიური დოგმები. ბექა ვიცი ძნელია წარსულის დავიწყება, მაგრამ უნდა ეცადო. ნინო.
გეხვეწები ნუ ვიკამათებ დღეს სანადიროდ მიდივარ და არ მინდა თქვენ ჩამწერდეს. ხო კარგი მეგავა. კარი სხმა იყო გონილაში ამოსულ. Дарები გადამიჩინე ჩემს. Oh, Nino, Nino. I'm sure that's what I'm going to do. როდესაც ლაშარ ჩემს გვერდით და რაღაც ასიამოვნო შეგრძნება მოუხვდება, მაგრამ ის კი საერთოდ. მე ვიცი, მე მგონია პირველი ნაფიჩი გადადგა და სიმართლე ვიტყვი. აი რა საფო, მან რო უარი მითხრათ, მაგ დამცირებას ვერ ავიტან. ეხ მე მგონი გამერდე საუკუნია დამცირება მიგონ. 21 საუკუნე რაშვაშია. მიუხედავად იმისა, რომ მე მაგრად ვარ, მე მაინც ვერ ვწუდი. შენ და შენი კომუნიზმი? ალბათ ამ კომუნად ყველაზე ბედნიერი ადამიანი ვიქნებოდი. მაგრამ, ოხ, მერტო, ძალაში მარტო და თხოვა მგრძნობამ არ გამანადგურა. ოხ, ნინო, შენნაირი დაგრძვილი რო ვიყო, თავს მოვიკლათ. Алло, ხო სანდრო? ეხლა მოვდივარ. შეგადეთ. ყველა ბედნიერი.
ესაა ბიჭო ამერანი. ო ბიჭო ესაა. ესე იგი თქვენ ხარის ავანტიურისტი მონადირე. ჩემთვისაც ასიამოვნოა ამიტომ თქვენი გაცნობა, მაგრამ რა შეიძლება ავანტიურას, მინდა გითხრა რომ იმ გელზე ნადირობა ჩემთვის თუ არა ცხოვრების მთავარი მიზანი, მნიშვნელოვანი მაინც რამეა. ო, ახლა მასლა ხვდები რომ შენ შეფასებაში ლაშა არ ცდებოდი. წამოდი ცხენები აკეთნია. აგერ მიადი თქო. დავედი თქო. შენ ჩობი სადაა? ქვემო დავტოვე. აქ არ მინდა თავს. მოსა წავიდამდე. ელოდები ვინმეს? ხომ გელოა ჩემი ახლობელი. თითქმის ამ დღეში თო. გელ. საინტერესო სახელია. ისე ეს დღე მაგარია. თავშესაფრად გზა ყველა ბნეული ადამიანებისთვის. ე ბექა. ეს დღე იმაზე მეტად საშიშია ვიდრე შენ წარმოგიდგენი. ე ადექი და ადექი, საკავათო თუ თუ სარადიო. ავედით. შენ კიდე ჯერა ეს გელი ცოცხალი იქნება? რა თქმა უნდა, ლაშა. უბრალოდ იმ გელს უფლება არა აქვს ცოცხალი არ იყოს. ელგუჯაბე ძია სიტყვა თუ არ ავასრულე, მე სავასრულე ვიდა ეგარი. მოდი აქ გავიყოთ. სხვადასხვა მიმართულებით ვარ, მე თან თუ ვსავიღეთ. კაიდია მგონი. ლაშა! ბიჭო, თუ რამე დაიძახე, ახლოში ვიქნები.
გელი. Sen please balan. Beka şoku argı sürüyor Tofi. Ara meyami sürüyor. Aba beni sordu. 30 metreşi davadaki kel stavzda. Eğisti o bapıyla bir sorulaz. Birkaç samiz sorulaz. Baktı ama beni sor. Arbitsi birkaç samiz sorulaz. Ne ara pis tabii yemek tabii. Aba he bir cev. Gayi kar yemiyor. Aba bana. Nino. خوبه تمام خودی. Nino داشت داشتی لیه تر میدی که خودت بیشتر لباس او خیلی چند سطح شیر. را؟
ლაშა რა შეგონი? ძინა. დაკარგი თვალიანი ღამე. მართალი ხარ. ბექა ტორტი გამოგიცხა. ტორტი? დაშინი დაბადების დღეა, ფილოცამ გამომდაესად. დაბადების დღე. რა არის მერე მაგაში მნიშვნელოვანი? ინდოდა ერთხელ მაინც აგვეკნიშნა. დღეს ოქროს დაბადების დღეა. მერე და ოქროს დაბადების დღე თორე არ იყოსო. ღმერთო, ნუ თუ დადგა დრო. ბექა, ამ ჯვარს ეფისე რომ სანამ მოსწავს და შეასრულებ, წელს არ დახსნა. ყველაფერ პიწავა. მერე აგიხსნა. საიტუმო. რამდენი ხანი არ ვიცოდი. თორმე რას მიმალოდო. რატომ არ მითხარი? რატომ არ მითხარი? ხო გაგიგებდი, მე მიყვარდი. თენი ცხოვრება ეს ტანჯავდა. თორმე мама ყოფილიყარ ჩემი. ეხლა ეს გამაკდა. უნდა გეთქვა, შენ мама იყავით, შენ უნდა გეთქვა ყველაფერი. არ ვიცი რა გავაკეთო. ლისტის. რატო ღმერთო რა დავაშო? რატო ანდა შენ რატო დავიმალე სიმართლე ვერ გაგიგებდი? რატო? მთელი სამყარო ჩემს წინააღმდეგ რატო ამხედა мама? Thank you.
Ваша. Кайгу цер. Абашаш мөйдөө. Нагин абашаш. Цай гитхэ да мөхтөө. Каваме. Саберил. Ну давай, Павел, чем идем? Дресу я башист, мэр я шум да цавиде. И с надзирала ту мэк мушавда. Ман, вы сум даги тотям руши сахэн. Георгий, эрти. Георгий, мэйна. Чем ина цну бия, тмилыши гавит сани, уэчу алей со динеба. Агэти сахпэ бим мисралши. Тмилыши лия. Ара, Тбилиси ли არ არის, მე რომ მივდიოდი, თბილისში მიგზავრეთ ერთად და გავიცანი. აბაშაში როდის მივდიოდი? ლაშა. არ გავიცნოს, მაგრამ შენ ვერ სამოხ. ხარი არ ტკივა? ცოტა ტკივა, მაგრამ არა უშავს. ლაშა არა, ჯობია შენთვის დარჩე მიმართა ძალა. Чем из сахара, да, мова говорит. Пеха, сад мне дыхать. А ваша шмидди, Барнино, мы марта завал, мы говорим, что наших кто-то. Виль, мы говорим. Ты дыхни с нас, чтобы я там не ханьяр, мы нахедем до Америка, сада цау кайфут. Там дыхаешь и даврундеш. Мал даврундеш, да, дагарчик. Набачу я, Наташа. Лаш, мертла мой губертан, мидис. О, мертла мой губертан, мидис. Ты же шел урх. Рави, я рамиша. Шенки ваги, ты? Рави, я хай, рамиша. Не, не, я со собой был, что пора гуляю, хаос. Эх, лаша.
კანხა კანხა არის მის ამბავს ათი შევიწე სახნავად. мама შენი სად არ ბიჭო? мама ჩემი კი არა, არ გევა სე ბიჭო. შენს კაცი ხარ ახლა და თან ქართველი. წარი мама შენს დაუძახე. მე თავისუფალი ადამიანი ვარ და იქ ქართველობას არაფერი არ ისაქმება ბიჭო. მიდი დაუძახე мама შენს. мамიკო რაში გჭირდება ბექონა? შენ ჩემი ძმაკაცის შვილი რო არისო ვიცი რასაც გიძან. მიდი мама შენთან მანქანა მჭირდება. კინდა სურათი გადაგი ხო? ხო, кай, кай, დაუძახე. ბიჭო, შენ ნორმალური თუ ხარე? დაბილი ხო არა ხარ? გავს ბიჭო. мама ჩემთან რა გინდა? მანქანა მინდა წესასვლელი ვარ აბაშაში. ნინა შე რატომ მიეტება ჩემთან თამაში? აუ მიპასხეთ, რე. რა გიპასხოთ იკუნა? შეყვარებული წას. უი შე პატარა ფრისტო. ზანდი. ა, ვიყავ.
საფულს ამბები იქით აქეთ. არა შემოგეულა ერთი ეს. როგორ ხანაში? რა ვიცი დაშვიდობ შენ? ამ გიხარ კომფორტულ აღმოცენ. აბა აბა. გიო სერიოზული საქმეა. რა გისმენ? ოიცი რა ჩემარულებშია ყველაფერს განიკეთე. ერთ კაცს ვეძებ ბაგ მუშაობდა. მითხარი სახელმწიფო. თემური დაღესტანელი. კიცოთეს მოიწონა. და რამდენი წელს უკან მუშაობდა? დაახლოებით 8 წელს უკან. შენ არქივებში მო და ბეკა ვინ არის კაცი მაინც? გიო. ნეტა საერთოდ არ დაბადებული ყო ეს ადამიანი. ვინა და რაც კი საშინელი წარმოადგენა შეიძლება ამ ქვეყნად ეს ადამიანი. აი ვიყო ბეკა. მაგრამ დაცულა სამწუხაროდ. რაიმე ინფორმაცია იქნება კიდე მაგ ადამიანზე. აი საერთოდ. ინფორმაცია არის მუშაობდა გეჯეჯში. ხეთრე გადამამუშავებელ ქარხანაში. ანუ გეჯეჯი. ო, პრინციპში ყველაფერი ნათელია. არ პრობლემა ხო არა გეჯეჯი? არა რა გიონ, არა პრობლემა. კაია ბენ. უნდა მე მოიცე. აი ხარ დიდი მადლობა დახმარებისთვის და წავედი მე. არ გაწიწო. გასაუბრო მასთან. აბა ხე, კაი ხარ, ენიც. ყველაფერი შენ გამოხდება. Агитация. Thank you.
არ დაიძინო ახლა. მინო ძინავს. ძინავს 5 საათია ვერაიქდება. ბიჭო, გონი ეგა ეგ საწყო. საწობი იყო ან ხეტა გადამამუშებელი ქარხანა. Всем привет. Как мы говорите? Значит, я говорю, что она мухзаура батюлёха.
ამირანთან დარეკე მიდი. ამირან ლაშა. ლაშა! Balas fucking head! وين خار ¿Lo te viven, ves? ¡Om, que lo hache, mi amor! ¡Che, pues más rato es, role! ¡Che, da, che, ni me gobar! ¡Che, pues, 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 nadie, obdit! ¡Ram, che, pues, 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 ადამიანი მე მგლისშვილი ვარ მგლისშვილი კი მგელია გელო მე სისხლი მწყურია ღონ შენი სისხლი მინდა სიკვდილის წინ თვალებში მიყურო და სიკვდილის წინ თვალებში მიყურო
შეიძლება. არ შეიძლება ეს. მოკალი საკუთარი ხელებით მოკალი იაკლი ადეკი ძმა მოკალი ჩემი ხელებით მოკალი ადეკი იაკლი გახვეწები ადეკი ემდენი ხანი გეძებ შენ არ გაქვს სიკვდილის უფლება და ხიჩავი ხელი სიკვდილის უფლება არ გაქვს მოკალი მე ის ჩემი საკუთარი ხელებით მოკალი ჩემი ძმა მოკალი ნინო
Нино. Როგორ ახ? Ეს რა ხიარულია? And you'll know.